მოგესალმებით გოფი სკვად, ჩემი სახელია რეძერგი, aka ლილოჯი და ამ ვიდეოში გამოგიდგენთ Fortnite's live stream-ზე მოჭრილ კიდევ ერთ full gameplay-ს. ეს ვიდეო როგორც ყოველთვის იქნება ძალიან სასასრულო განსაკუთრებით ორი მომენტის გამო. პირველი, რომელიც თითქმის დასასრულთან იყო და მეორე თვითონ დასასრული დათმობა ძალიან იხაზებთ ამ მომენტზე. ასევე ამ ვიდეოს ახალთ მინდა ყველა კოფის კვატის წევრს ძალიან დიდი მადლობა მოუხადაო, იმიტომ რომ დღეს ჩვენ უკვე 4000 ნი ვართ. იმიტომ რომ გოჩი მიდგახართ მე, ასევე channel-ს და აიხმარებით community-ს გაიზარდოს. ასევე სანამ ვიდეო დაიწყება მინდა ძალიან გთხოვოთ სამი რაღაცა. Თუ მოგეწონებათ ვიდეო ძალიან გთხოვთ ამ დატოვოთ ვიდეოს და thumbs up-ი. ეს ძალიან მეხმარება თქვენს რაღაც ორი წამია. მეორე, თუ შეხვდეთ შენს და გთხოვთ რომ წყვეტოთ channel subscribe-ი, ეს მაძლევს დიდ მოტივაციას გავაგრძელოთ საქმეს, ასე ძალიან გვიყვარს. და მესამე, თუ მოგწონთ ჩემი channel-ის კონტენტი, გააზიაროთ ეს ვიდეო თქვენი პერსონალური Facebook-ის გვერდზე. მოკლედ Coffee Squad. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და იმედია მოგეწონებათ ეს ვიდეო. Just a big just. Nice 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 Shen khoi tsu shen amdes mova. Tamasade. Shen khoi tsu shen amdes mova. Shen zukna. Da imasrot biçebi qovel sheuratqoba rats midis motamashis arvaqene, vaqene personajs. Qola gogo personajs vezaqi zuknas da shimpanzes vezaqi biç personajebs. არა რა ახალი შოტგანი ჯერ არ ამოსვლი არასოდეს როკა ჯერ ახ ეს ხوار უბერავს ბიჭო ხوار უბერავს ამ ფორტნაიტი სულ გავგიჟდები ახლა ტიპს ხმარეს მოდა აქ მოვიდა და არ დაიწყო გაკეთება იმის რა ქნა მე გაიკეთა ოხ ჩემი სულ გამაგიჟებს ეს ხახი ამ თამაში აა ოა შოტგანიდაო დაბო პამბიჟავ შეგიძლია ახალ შოტგანის გამოყენებაო მეკითხება ვინ სანდრიკა არ ვიცი სანდრიკ ეგ მე არ ვიცი ჯერ არ აუავში არ კი ამიღია დაბო პამბი კედა ეგ შოტგანი ეს გვადებობი აუ რა გმიდი ხარ ჩე ვა ხوار გადაო ოღონდაც მოგეტინე ვიჯეს მაგონ ფიგას ძალიან მაგარი ხარ. ეს ბავშვი რო გადის იმენას რაღაც ჰენტაი მუსიკებს ჩართავს და ბიჭებს მოგეკითხე, გავიდა უკვე, მაგრამ მოგეკითხა, იმედი არ დამავიწყდება. Hello YouTube, ო აციკო, შეშიპაზე შენ როგორ ახარ? Clutch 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 clutch. აი ხა ის ხალი თუ მითხარი რო ავიღე. ფუი შენი. ვიჩები, კაი ადგილი გასალოთ სტრიმზე, კაროჩე, ვიცი რომ დაკოტას ვიდეოდან არის, მაგრამ ვინც არ იცის იმათ მოგეწონებათ, უყურე. ორ ადგილს გაჩვენებთ ახლა ვინც ახლები ხართ Fortnite-ში. აი იქ მიხვალ, ზუსტად აი აქ. გასწორდები ესე? ვინც ახლები ხართ მაგათვის აღონთ. და ოპა. ეხლა უყურეთ ამ ადგილის დიდი პლუსები რაში მდგომარეობს. ჩემი ნაპონი არა ეს ადგილი, ეგ დაიმახსოვრეთ უყურე. როცა ჩაკუძული ხარ აი ესე, არ გხვდება ტყვია. თუ გესვრიან ხეინგრევა. მაგრამ როცა ადგები, ესე შენესრი. გიორგა აკეთილი იყოს მაუ შენი ფეხი კოფის კვაჩი. ა მართლა სანდრიკ, ეგ არ ვიცოდი.
სოკოსნაირი თავი კი ჩანს, ხო, ბაზარი არა. ნახე, კიდე ერთ გასავლით ახლა ყურეთ ბიჭები, ამას ხო დაარტყავ ესე. დაიგიდეთ. Ну, მოკლედ მაგას უნდა დაახტე და აი ამაზე ახტე რა, ამ ხეზე. Просто мне сам гордис из давангрие. А рагат цқлис рабди, რა თქვია? ხმა მაურია ისეო, მართლა ბიჭო? მოიცე რა შჭირს, უნდა გავარკვიო. შეიძლება დრაივერი აქვს დასაყენებელი. ოპა, კაცი. ნახავ დრაივერები აქ თუ არ დასაყენებელი და თუ არ და ახალს გამოვიტან ეგრევე და ძველ შევაერთებ. მიდი, მიდი. მიდი აბა. იქიდან ხო არ დაგასწია, კაროჩე რა. მით, მით. მოიცა, ჯიგარო, გეკაიფები, ე? ე, ძალიან სერიოზულში გადავიდა. შვიდა, შვიდა. არ გამიგიჟდა ბიჭო, ვაიმე. რაც ისულე გავაკეთე, მოდი ამის დედას გავიხილოთ. იქით არ გამიგიჟდა იმენა, გეგონება სახლკარს კარგავდეს ამაშით. არ მიწერია დათუ ჩეკ Call of Duty. ნაუშნიკის გამო, ნაუშნიკი რა შუაშია ლოგიჩი. ო მოდი ერთი აქეთ გადავხედოთ ბიჭებს. დროულად მაინც დამენახა ეგნუბი. ერთი ამის ფუშავ, დავიტანჯე. ჩააკლა იმას უყოლა ვაფშე სათითაოდ. სატავიდა. აუ რა ჩმორიაჩი. გულიდო, იქითაც კიდე ვიღაცა არის. რამდენჯერ უნდა გაგარტყა ჯიგარო? შეგიძლია მითხრა? ანუ რომ კონდეს რა დაზუსტებით ინფორმაცია?
იყო ნასუსი, რა სიტყვი, ნასუსი იყო ერთ-ერთი დროს ჩემი საყოლეთო პლეინერი, ასე რომ მაგრად მევასება. იმიტომ მევასება, რომ რაღაცა თუ გასთა გაქიუ, უბრალოდ რასაც უნდა ჩარტყას ეგრევე კлауს. Ready, please, მალე შედი რა ლიგა? შევესწები ბიჭები, ბაზარი არა. ანუ მე ორივეს მუღამზე ვარ დღეს, როგორც ასე კონკრეტულად რომელიმე თამაში არ მინდა მე. ო, кайა, кайა, кайა. Gawa crazy elfi. Tu rats are here, Timagesis. Oh, eh, Haki? Kadau. Au, rats are dark, da? Rip. გამოწიეგ მექსიკელი თავი. გაგაძროეგ ზანგის კბილები შენი დედაც. ამეთ ჩემო. დაიჭი. მაგრამ HP მაინც დამაკლო ბიჭო. იმედია რამე აქ ასახილი მაგნუ. აი მე ვერ გავაკეთე. შენდეგ შეფიქრდების პუშავ ბავშვო. ჯე, წადი. პამპერსი ჩაიცვი და მე გაფუშე რეზერგა. ასტრონავტი რომ მოკლავ შემი ამ თამაში, ასტრონავტი როგორ ტეხავს? ნო? ის მეორე ნუბი რომ მოკალი მის ლუც, აგე. შენ დავედი მე გავგაზი აქეთა. დავიღალე ლოლი გინდა? კი ხოჭემზე არა მაგ. იმაზე კი არ არის ბიჭო, თუ ლოლი გინდა გადი და მერე შემოდი, მერე უყურე რა. ან განა გამიტყდება ეგეთი რაღაც რომ ვინმე გავიდეს და მერე შემოვიდეს. პირველ რიგში შეეცადეთ ბიჭები, ჩემთვის რომ უყურეთ თქვენი გაისწოროთ. ანუ თუ რაღაც არ ხსია მომეთ გადით მერე შემოდით, ანუ მე მაგაზე პრობლემა არ მაქვს. ჩემი ყველაზე დიდი თხოვნა იქნება ჩემს სტრიმს თუ უყურებთ, ყველამ პირველ რიგში შეეცადეთ რომ თქვენი გაისწოროთ ვაფშე. თუ თქვენსაც ვერ ისწორებთ, ანუ ჯერ შემითხავით რომ მე რამენაირად შევეცადე რომ გაგისწოროთ და თუმეც ვერ გაგისწოროთ, მე უკვე გადით და მე შემოდით როცა რამე გაგისწორდებათ. მე მაგაზე პრეტენზია არ მაქვს. საღოლს მომე. იმან რომელმა რომელი მოკლა? აუ ახლა მომძე სნაიპინგს ვენაცვალეთ, მაგრამ შორმანძე სნაიპერი თამაში მეძიზღება. იქ ესე იგი ორი კაცია. ხო, ერთი ზემოთ, ერთი ქვემოთ. ზემოთ ადვენტეჯი თუ დაგჭირე, მე ქვემოთ ასას მოკლა, ასე რომ ჯერ ზემოთ ამ უნდა მოკლა რამენაირად. ვიც რომ უნდა იმ შეთან გასვა.
შენ თავი მითი ხوار გგონია შენ უბო შენ აბა ერთი რა ხდება შენ სიმ შენ ანუ ვისერცის გაიხარე ძმაო მადლობა დიდი legend for the chat რომ ერთად ვითამაშოთ ოდნავ fortnite ძირითადად სოლოზე ვთამაშობ ხოლმე ამიგო ან მეგობრებთან ერთად ხო არ ხადაო ჩემი ეს რა არის ბიჭო აი რაღაც იასამნისფერი რა არის ეს ამდენია? ფუ. ოპა, დავაი ბიჭები, წავიდა. დიდი დემიჯი მიაქცა. ახო, გავტესა, ოპა, ერთი ნახოთ რა არის, თუ წავა. ერთი დაადე, გადაადე, კიდე დაადე იმენა. გავიგე რომ ფამფს ჩაანასრებსო რა, ანუ და ხო ზღარ ფამფი და ტაქტიკალი მაგიტო მაქ. ეხა ყველაზე მეტად რაც არ მინდა რომ მოხდეს ის არის ვიღაცამ რენდომად ნახევარზე მეტი შილდი გამაძროს. Smoke is mouse, smoke. კეთილი იყოს mouse შენი ფეხი coffee squatch. Welcome. როგორ ავათე რო ცოტა ხანი რომ დამემიზნები და მოკლავდი მიდი აბა ეხა მოწი თავი როცა გემიზნებ ხათამო საიდან ამოწია ჩემ საინტერესოა აუ რანერებზე მოსაშლელი მოთამაში არის დამტანჯა უკვე. ტიმა თამაში აი მაგის თამაშზე გული მერე ვაი ხა ეგ მოთამაში როგორ თამაშობს. აი მაგე იქ თუ ბაზუკა მოვიდა შენ მერე განახებინა უფროს დამაცადე. ვერ მივალ ვაფშე. ოკატივი კეთილი იყო ჟიგარო შენი ფეხი coffee squatch-ი ძმაო მადლობა საბისთვის და welcome ეს ხوار მე кайფება აი როგორ ასა epic აი ერთი რა ცუდი შოტგანი არის ბიჭო რა მეინი ხმა აქ რაღაც გული მერევა ჩემ უი მე არ არა რა მაგარი შოტგანია ბიჭო ხმა აქ რაღაცნაირი ცუდი არა აი რა მიგეგონებ ამ ფლატ შოტგანი არ ვესრო რაღაცი თოვლის ბაბუა კუჩი აშლელია და რო გააკუებს ეგეთი ხმა აქ. ოღონდ თოვლის ბაბუა. კარჩე ბიჭები ის ისტორია ხო გახსოვთ კარჩე რო გააგდეს.
ის ბიჭი ვალიმე ჩემი ვისაც გონია რომ უკან მოხედვა ძნელია ჩატჩის მოპლიუსი დაწერო საერთოდ.